ცხრა ქართველი მხატვრის განსხვავებული გამოცდილება, შემოქმედება და ხელწერა. შალვა ძნელაძის სახელობის მუზეუმმა ერთ ექსპოზიციაში გააერთიანა და მხატვართა ლიგის ეგიდით დიღმელი მხატვრების გამოფენა გამართა. შალვა ძნელაძე არის მეოცე საუკუნის ოციანი წლების ერთ-ერთი გამოჩენილი მხატვარი გრაფიკოსი, რომლის მუზეუმსაც ვქმნიდით დაახლოებით 5 წლის განმავლობაში. ამჟამად უკვე მუზეუმი დასრულებულია. ჩვენ მზად ვართ, რომ მხარდაჭერა გამოუცხადოთ სხვადასხვა დარგის ხელოვანებს, მხატვრებს, მწერლებს, პოეტებს. ჩვენ სივრცეს ხშირად უთმობთ ხოლმე კულტურულ ღონისძიებებს და აი დღეს არის ერთ-ერთი აი ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი, გრანდიოზული გამოფენა. საქართველოს დამსახურებულმა მხატვარმა და მხატვართა ლიგის დამფუძნებელმა გია მარკოზაშვილმა თანამოაზრეებთან ერთად დამთვალიერებელს მრავალფეროვანი ფერთა პალიტრა და საინტერესო შინაარსით დატვირთული ექსპოზიცია შესთავაზა. წარმოადგენილია 9 მხატვრის ფერწერული ნამუშევრები. სხვადასხვა ჟანრში წარმოადგენილი არის, როგორც აბსტრაქცია, ასევე არის რეალური, რეალისტური შემოქმედება, განსხვავებული ფერები აქვს, განსხვავებული გამა. ყველა მხატვარი გამოირჩევა თავისი კონკრეტული ხელწერით. წლების განმავლობაში მათ ჩამოუყალიბდათ მიდგომა ნახატთან. ეს პეიზაჟი იქნება, ნაჭურმორტი იქნება, ჟანრული სცენა იქნება, თუ სხვა რა. ამითი არის დღევანდელი გამოფენა ძალიან საინტერესო. რაც შეეხება ჩემს ნამუშევრებს, წარმოადგენილი მაქვს ცოტა ესეთი ნახევრად რეალისტური თემატიკა, არის თბილისის თემა სახელწოდებით თბილისის ცისქვეშ. შალვა ძნელაძის სახელობის მუზეუმის მიზანია პროფესიონალი და ასევე დამწყები მხატვრების ხელშეწყობა, მათი ცნობადობის ამაღლება და ახალი გამოფენების დაგეგმვა. სწორედ ამიტომ მუზეუმი ხშირად ეთმობა სხვადასხვა ექსპოზიციას, რომელიც რამდენიმე მხატვრის ნამუშევარს აერთიანებს. მხატვართა ლიგა წელიწადში 4 ჯერ აწყობს გამოფენებს, ტრადიციულ გამოფენებს, რომელშიდაც მონაწილეობას იღებენ ქართველი თანამედროვე მხატვრები, გრაფიკის, ფერწერის და სხვა ჟანრის წარმომადგენლები. არის ხოლმე გამოყენებით ხელოვნების ნიმუშებიც გამოფენილი. გამოფენები იმართება სხვადასხვა გალერეებში, საგამოფენო დარბაზებში. აქვს საზოგადოებისგან ძალიან დიდი დაინტერესება. შალვა ძნელაძის მუზეუმის სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ, რომ მხატვრის 100 წლის წინ შესრულებულ ნამუშევრებთან ერთად მუზეუმის ეთნოგრაფიულ სივრცეში გაცოცხლებული პეიზაჟები ციხილონ. ჩემი ოცნება იყო ყოველთვის, რომ შალვას ნახატებისთვის შემექმნა კარგი გარემო, მე გავიზარდი ამ შალვას სურათებთან ერთად. საკმაოდ დიდ სივრცეში იყო გამოფენილი, მაგრამ მე იქ ამაში ცხოვრობდით და ისე ხოლმე მემინდოდა ცალკე სივრცე ყოფილიყო, სადაც იქნებოდა ეს შალვას და დარიჯანის ნამუშევრები გამოფენილი. შალვა ძნელაძის მუზეუმი კი ახალი ექსპოზიციებისთვის და მასტერკლასებისთვის თანამედროვე მხატვრებს საგამოფენო სივრცეს მომავალშიც დაუთმობს.